Kamu chede mas pinte lo Gama zabat, mom zandi. Gogo guino gomitan adarako pilaguria. Lavrenti Chaidze da Martina Reilanchkutis rayonchi, sopol Shukhutchi chkhovroben. Guriashi isini samshoblos siqvaruma moiqvana. Lavrenti Chaidzis mama, Kvirosi Chaidze, gasuli saukonis 20-ian tslebshi, oktobris revolutsiis mier gandevnili emigrantebis talgas Saprangetisken gaqva da tsnobil kartul dasakhlebashi Parizis makhlobot Levilshi dasakhlda. Сорет левелში დაიბადა ლავრენტიც, სადაც ქართულად წესებს პირველად ეზიარა. ყველაფერი იყო როგორც საქართველოსი, ბურმარილი ლობიო ყველაფერი და სიმღერები და ცეკვები. იზაბელა იყო ხელგან ესე ლევილში ჩვენთან ღვინო გაკეთებდი და სხვა. Virosi Chaidze შვილთა სიამოვნებით ყვებოდა თავისი მიწაწყლის ამბებს, ყვებოდა თუ როგორი იყო კუთხე, სადაც ის დაიბადა. 1970 წელს საქართველოში ჩამოვიდა და მშობლიურ გურიას ესტუმრა. იხსენებს, რომ პირველი განცდა მისთვის სხვანაირი და ამავდროულად ნაცნობიც იყო. ვიხავი თბილისში, იქ ნათესავი მყავდა და მერე ავტობუსით ჩამოვედი გურიაში. ცოცხალი იყო მამიდა ჩემი. Პირველად ნახემ ჩემი ბიზაშვილები და ძალიან საინტერესო იყო ყველაფერი აქა. ყველაფერი მომწონს. ეს ტრადიცია. Ну, ეს სუფრა როგორ მიდის, თამადა, ეს სტუმართმოხვარე როგორ საჩმელი ყველაფერი მომწონს. Да, ეს სიმღერები, ცეკვები. Ака ყველაფერი მომწონს, ეს ბუნება. Პროფესიით მოცეკვავემ ბევრ ცნობილ თეატრში იმუშავა. შატლე ბასტილის ოპერა, კომედი ფრანსეზი, ლასკალა. ლავრენტი ჩხაიძე მოცეკვავეთა დასის მულენ რუჟის ხელმძღვანელიც იყო, რომელთა გასტროლები გასული საუკუნის 90-იან წლებში ბათუმის საზაფხულო თეატრში იხილა ქართველმა მაყურებელმა. Ყავდა საკუთარი დასი, რომელსაც ქართული სახელი სულიკო დაარქვა. სულიკო ქვია მის ერთადერთ ქალიშვილსაც. ქართული ცეკვების მასტერკლასი კი ლევილში გაიარა, როდესაც იქ სუხიშვილების ანსამბლი გასტროლებით ჩავიდა. მე ძალიან მაინტერესებს ცეკვა, ამიტომ ნახე ეს ანსამბლი სუხიშვილი რამიშვილი პირველად როცა იხნენ ალამბრაში. ალამბრა იყო ეს დიდი თეატრის საპრანგეთში. Როცა ჩამოვიდნენ ისინი, ჩვენ ვიხავით დედასთან, მამასთან ერთად. Да мы с Махедан Салян Момецона. Тенгиз Сухишвили ишкилда. Ки ихо сапрангечи, ик ихо гаквэтили цекуа да схва, да мы пикави има танета, да сота из листабли. Ყველაზე მეტად მაცრას საქართველოში ხიბლავს ურთიერთობებია. ცოლქმარი უმეტეს დროს გურიაში ატარებენ. მარტინა მეუღლის თანაზიარი ამ საკითხშიც აღმოჩნდა. მოსწონს ბუნება, ქართველთა გულღიაობა, სტუმართმასპინძლობა, აქვს პატარა ბაღი, ამზადებს ქართულ კერძებს და რაც მთავარია, სწავლობს ქართულ ენას. ბუნება მოგწონ ძალიან. აქ ქველაფერი ცვანე დიდი მწვანე, ხილი და ბოსტანი, ქველაფერი მიწათვის არის. ყოველდღე ახალი ყვავილი, ახალი ნერგი. სოფელში ცხოვრობა ძალიან კარგია. ისინი 6 წელია უკვე ერთად ცხოვრობენ და ამ ხნის განმავლობაში ძირითადად საქართველოში არიან. ამბობენ, რომ აქ იპოვეს ის, რაც საფრანგეთში არ ქონდათ და ამით თქმებიან. Sous le ciel de Paris s'envole une chanson. მარტინა და ლავრენტი ბათუმის ხშირი სტუმრები არიან. ამბობენ, რომ ეს ქალაქი უყვართ და სწორედ ამიტომ შეიძინეს აქ ბინა. ხშირად წერმობენ ბათუმის სანაპიროზე, სწორედ იქ, სადაც გასული საუკუნის 20-იან წლებში ლავრენტის მამა ემიგრანტების ტალღას საფრანგეთისკენ გაყვა. მე ვიცი, რომ აქიდან წავიდა ეს ქართული მთავრობა ნოე ჟორდანიას და ბევრი ემიგრანტები და წავიდნენ საფრანგეთში და მე ვიცი, რომ აქიდან იყო და ძალიან
კარგი, რომ აქ ვარ. ქართველი ემიგრანტის შვილი საქართველოში დაბრუნდა და იმედი აქვს, რომ მისი ერთადერთი ქალიშვილიც, რომელიც საქართველოს ხშირი სტუმარია, ამ გადაწყვეტილებას მიიღებს.